შემოდგომა დადგა და ახალ სეზონთან ერთად დღის წესრიგში დგება საკითხი, როგორ მოვამზადოთ კანი ამ სეზონისთვის და უკვე სიცივისთვის. Რომელი დასაბანი საშუალება და რომელი საცხი ჯობს ჩვენი კანისთვის? Ამ თემას ახლა ჩვენ სტუმართან ერთად განვიხილავთ დერმატოლოგი ნათია თოდუა სტუდიაში. Გამარჯობა ნათია. Გამარჯობა ნათია. მიხარია ყოველთვის თქვენი სტუმრობა ჩვენთან. Ის ყოველთვის ძალიან მიხარია თქვენთან რომ მოვდივართ. Როგორ მოვემზადოთ იმისთვის რომ ჯანსაღი, პრიალა, ლამაზი ფერის კანი შევინარჩუნოთ თან რუჯის შემდეგ საკმაოდ დასტრესილია ხოლმე, ხო, ჩვენი სახის კანი? ფაქტიურად ზაფხულის ცხელი დღეები მოვიტოვეთ უკან, გვიახლოვდება ზამთარი. შესაბამისად ტენიანობა მცირდება და კანი საჭიროებს ასე ვთქვათ შემზადებას, რათა ადაპტირდეს გარემო პირობებთან. ზამთრის მოსვლასთან ერთად და სიცივესთან ერთად ჩვენი კანი მეტად შრება, შესაბამისად კანის ქრონიკული დაავადებები, როგორც არის ფსორიაზი, ატოპიური დერმატიტი, მოკლედ რომ ვთქვათ, ყველა ის კანის პრობლემა, რომელიც სიმშრალით და ქავილით მიმდინარეობს, სამწუხაროდ მწვავდება. მაგრამ თუ ვიცით, რა პროდუქტი გამოვიყენოთ, ამ პროდუქტში შემავალი ინგრედიენტები, თუ რა სარგებლობა შეიძლება მოუტანოს ჩვენს კანს, მაშინ უფრო მარტივია ამ ყველაფერთან გამწვავება. აი და რა ინგრედიენტებს უნდა შეიცავდეს? აქ ნორევას ორი პროდუქტი გვაქვს წარმოდგენილი, სწორედ იმისთვის არის განკუთვნილი, რომ შევამზადოთ ჩვენი კანის სიცივისთვის. ამ კონკრეტულ პროდუქტებზე თუ ისაუბროთ და ზოგადადაც როგორ უნდა შევარჩიოთ? დიახ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ფრანგული ბრენდ ნორევაზე ვისაუბრეთ და გვაქვს ის ფუფუნება დღესდღეობით, რომ კომპანიებმა მოგვაწოდონ ზა პროდუქტები, სადაც ვიცით, რომ არ შედის პარფიუმი. კონკრეტულად ნორევას ქსერადიანის ხაზი შეიცავს ცხიმოვამჟავებსაც, რომელიც კანის ლიპიდურ შეს უფრთხილდება, ასე რომ ვთქვათ, ზედმეტად არაშრობს და პირიქით იმ ტენიანობას უნარჩუნებს, რაც კანს აქვს. რაც მთავარია, დაჭიმულობის შეგრძნებას არ იწვევს, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავ, რომ არ შეიცავს პარფიუმს, და გამოიყენება ჩვილობის ასაკიდან, როგორც ჩვილებში, ასევე მოზრდილებშიც. თინეიჯერ გოგოებსაც შემიძლია თავისუფლად. კი ბატონო. გარდა იმისა, რომ ადამიანებს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უშრებათ კანი ამ პერიოდში, ვისაც ნორმალური კანი აქვს, მათაც მე მაქვს უზარმაზარი პრობლემა, იმიტომ რომ სულ მშრალი მაქვს კანი და საერთოდ მშრალი კანის მოვლა გაცილებით უფრო რთულია. ზამთარ-ზაფხულ. განსაკუთრებით ამას ემატება ეს ყოველდღიური მაკიაჟი და სულ ვცდილობ, რომ დავატენიანო ეს ვიცი, რომ მუდმივად უნდა დავატენიანო. აი ეს პროდუქტი, რომელიც ქსეროდიანით ნორევა, თქვენაც ახსენეთ, არის რამდენადაც ვიცი ზეთოვანი დასაბანი საშუალება, ხო? დიახ, სახისთვისაც და კანისთვისაც. აი მაკიაჟსაც არაჩვეულებრივად აშორებს. ანუ ეს არის ორშრიანი ზეთოვანი, ხო? ზეთოვანი დასაბანი არის, ზოგადად რეკომენდაცია, თუნდაც მაკიაჟის მოშორების დროს პირველ ეტაპს ზეთოვან დასაბანს ვანიჭებთ ხოლმე უპირატესობას, რადგან ძალიან კარგად აშორებს მაკიაჟს. კანის აი ლიპიდური შერაც ვახსენეთ, რაც უზრუნველყოფს კანის ტენიანობას, ძალიან უფრთხილდება ამ შეს, შესაბამისად ჩვენ დისკომფორტის შეგრძნება, რაც უმეტესწილად კანის დაბანის შემდეგ რჩება ხოლმე, დაჭიმულობა ამ შეგრძნებას არ ტოვებს. შემდეგ შეიძლება ამით დატენიანება. ანუ ჩამოვიბანი ამითი, შეიძლება სახეც დავიბანო და ტანიც და შემდეგ გადავდივარ უკვე დამატენიანებელ კრემზე, ხო? ეს სახის არის ეს შემდეგი პროდუქტი. ეგზიანეს ბალზამი, ეს ძალიან კარგი კრემი არის, რომელიც უკვე გამოიყენება, ეს გარდამავალ სეზონებზე ძალიან კარგი საშუალება არის, მით უმეტეს ხსნის დისკომფორტს ქავილის და სიმშრალის კუთხით. შეიცავს ვერცხლის იონებს და რაც მთავარია ჰიალურონის მჟავას. ჰიალურონის მჟავა ძალიან კარგად ატენიანებს კანს, ასევე არც მასში არ შედის პარფიუმი. გამოიყენება როგორც ჩვილებში, ასევე მოზარდებში. ნათია, რა არის აი ის ნიშნები კანის სიმშრალის გამოხატული, რა დროსაც უკვე პროფესიონალს უნდა მიემართოთ, სპეციალისტს, დერმატოლოგს და ვთქვათ, სახლის პირობებში მოვლა აღარ შველის და დაავადების მანიშნებელი? ძირითადად ეს პრობლემები მოიცავს კანის დაჭიმულობას, სიმშრალეს და აქერცვლას. აქერცვლა პირველი ნიშანია კი. კანი იქერცლება, თეთრი ფიფქებივით ედება ხოლმე კანს. შესაბამისად, აი ზაფხულის პერიოდში, როცა ტენიანობა მაღალი არის ხოლმე, შეიძლება ზოგჯერ ერთხელ დატენიანება საკმარისი იყოს კანისთვის, თუმცა როცა ზამთარი გვიახლოვდება და ეს ტენიანობაც მცირდება,
გამათ პრობლებს საშუალებებს ხმარობთ უფრო აშრობ საერთოდ შენობებში გარეთ ცივი ჰავა შესაბამისად ტემპერატურის ცვლილებაც ძალიან აღიზიანებს კანს. ამიტომ ორჯერ დატენიანებაც კი შეიძლება რიგ შემთხვევებში იყოს საჭირო. რამდენად რეკომენდებულია ამ დროს აი მექანიკურად კანის აქერცვლა? კოსმეტოლოგებს უყვართ ხოლმე ხო აი ეს იგივე სკრაბები, აი ცოტა უხეშიც ასევე ამზადებენ ადამიანების სახლში, ვთქვათ, თავიანთ გამიგიაროს სიმინდის ფქვილისგანაც კი. რამდენად ხშირია ეს? პირველ რიგში აღვნიშნავენ მას, რომ არასდროს არ ვემხრობის სახლში დამზადებულ არც ნიღბებს, არც მოვლის საშუალებებს, იმიტომ რომ არასდროს არ ვიცით კონკრეტულად რა რეაქციას გამოიწვევს ეს კონკრეტულ ადამიანში. ყველას ერთნაირი რეაქცია არ გვაქვს, მით უმეტეს თუ პრობლემა არის კანზე, შეიძლება პირიქით უკუ რეაქცია მივიღოთ. რაც შეეხება სახის პინინგი დავარქვა, თქვა, წმენდა და პინინგი. საფხულის შემდეგ, ნამზეურის შემდეგ, მე ყოველთვის ვეუბნები ჩემ პაციენტებს, წელიწადში ერთხელ ეს ზამთრის პერიოდი იყოს მოტოვებული იმისთვის, რომ მივხვედოთ ჩვენ კანს. ასე თქვა, რეაბილიტაცია განიცადოს საფხულის წელიწადის შემდეგ. ანუ გავიწმინდოთ ნამზეურის შემდეგ. წმენდა და 2-3 პროცედურა, პინინგი, რომელიც ზედა ეპიდერმის შრეს ააშრევებს, განაახლებს, გაახალისებს კანის ფერს, რა თქმა უნდა, დამატენიანების და მზის დამცავის გამოყენებით, რადგანაც პინინგის შემდგომ არ შეიძლება ულტრაისფერი გამოსხივება. შესაბამისად, ზამთრის პერიოდი არის სწორედ ის, როცა უნდა მოხდეს კანის მოვლა. კანზე იგივე პროცედურებს გვირჩევთ? კანზე შეიძლება უკვე სახლის პირობებშიც კონკრეტული პროდუქტებით, რო ვიტანჯეთ ნამზეურისთვის, მერე ის მოვიშორო და სკრაბით და თქვა სხვა სხვა ამქერცლავის საშუალებებით მოხდეს კანის სიგურვის, ასე ვთქვათ, განპირობება და შემდეგ რა თქმა უნდა დატენიანება. და შხაპის მერე დატენიანება კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რადგანაც ძალიან დიდი რაოდენობით წყალი ორთქლდება და იკარგება მით უმეტეს ცხელი შხაპის დროს. ცხელი და ხანგრძლივი შხაპი არ უყარს კანს. კი ბატონო, და ცხელი თან ხო, ცხელი. აი რამდენიმე წუთი დაგვრჩა და ზუსტად მინდა რომ მიმითითოთ, ეხლა კონკრეტულად ეს გავიგე რომ ორევას ეს პროდუქტი იდეალურია ტანისთვის, ჩამოსაბანად და დასატენიანებად. როგორ ვარჩევთ პროდუქტს? აი რა მიმართულებით უნდა წავიდე? იმიტომ რომ ძალიან დიდია არჩევანი. პარფიუმს რო არ უნდა შეიცავდეს? კანში არ უნდა შეიცავდეს პარფიუმს და არ უნდა შეიცავდეს ალკოჰოლს. ალკოჰოლს. სასურველია პროდუქტის შემადგენლობაში შედიოდეს გლიცერინი, დამატენიანებელი საშუალებები, ცხიმოვანი მჟავები, ჰიალურონის მჟავა. ეს უფრო მარტივად ხდება მორგება კანზე ასეთი საშუალებების და ხო გეუბნებით ძალიან კომფორტულია ექიმებისთვისაც და პაციენტებისთვისაც, როცა შეგვიძლია მზა პროდუქტი შეესთავაზო ზედმეტი ძიების და დროის დაკარგვის გარეშე. საბედნიეროდ ნორევა გვაქვს ანა, რომ საბედნიეროდ, რომელიც 20-წლიანი გამოცდილების კომპანია, კარგად იცის უკვე ჩვენ მამაყურებელმა, 70-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი და 2022 წელს საერთაშორისო ბაზარზე სწორედ ავერსი გახდა მოწინავე კომპანია ნორევას ბრენდის განვითარების მიმართულებით და მას გადაეცა წლის აღმოჩენის პრიზი. მე მგონი ესეთი აღსანიშნავი ამბავი. Yes. Ну, ნორევას თითოეული პროდუქტი მორგებულია სხვადასხვა კანის ტიპზე, არჩევანი ძალიან დიდია. მოიცავს როგორც გრძნობიარე, ასევე მშრალი კომბინირებული აკნესკენ მიდრეკილი კანისთვის სხვადასხვა პროდუქტს. ძალიან დიდი მადლობა. ნათია, თოდუა, ჩვენი სტუმარი. მადლობა მოწვევისთვის.